მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. მადლობა რომ ისევ და ისევ ჩემთან ხართ. დღეს მინდა ისეთი გაშლა ჩავწეროთ. წერილი მესიჯი სამყაროსგან, ხო? რა უნდა სამყაროს, რა უნდა, რითი უნდა გაგვახაროს, ხო? ასეთ ვიდეოებს ვაკეთებთ ხოლმე ჩვენ, ხო? გვიყვარს ნახოთ რა უნდა სამყაროს, რა უნდა გითხრას კარგი, რით უნდა გაგვახაროს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ახლა პოზიტიური გოგოები და ბიჭები ვართ და გვინდა გავეგოთ კარგი, ცუდი ისედაც მოდის და არის, არ გვინდა ჩვენ განვეცდებით მხოლოდ და მხოლოდ პოზიტივზე, ხო? ამიტომ ახლა გავაკეთებ პატარა სიგნიფიკაციას თქვენსას, რომ თქვენ გაეგოთ რომ ეს არის თქვენი და სამყარო თქვენ უნდა დაგელაპარაკოთ, ხო? აი გადავწყვეტე რა ვიცი, ვნახოთ ახლა ვის უფრო მეტად ეკუთვნის ეს გაშლა. კარგით? ვნახოთ ახლა რა ხდება, რა ენერგიებში ახარ თქვენ და შეიძლება რა ინფორმაციას ელოდებით, აბა ვნახოთ ახლა. ნუ ახლა რა არის, იცით? საერთოდ ახლა ეს არხი არის უფრო სასიყვარულო, მე როგორც ვატყობ, ხო? უფრო სიყვარულით მოდიან გოგოები და დაჟე რომ ვუყურებ, რომ ზოგჯერ ვაკეთებ გაშლას თუნდაც ფინანსებზე, კარიერაზე, მეტნაკლებად გაქვთ ინტერესი. ამიტომ უნდა გავაკეთო, მე მგონი იქ ესეთი რა ქვია გალასავანი როგორ არის მითხარით ღმერთო ჩემო მოპატიეთ რა ზოგჯერ ისე ამომივარდება სიტყვა, ვინც პირველად შემოსული არის, მე მქვია ვალენტინა ბარბაკაძე, მე ვარ კარმეული ტაროლოგი და უფრო რუსულ ენდოვანი ვარ და კი, ქართულად ვლაპარაკობ საკმაოდ ნორმალურად, მხოლოდ გოგოები ვინც არიან ახლა ეზოტერიკები და ჩემი კოლეგები დამეთანხმებიან, რომ ეს სხვა ენა და ზოგჯერ მართლა როცა შენ შედიხარ აი ამ სივრცეში პატოგში, მოდის ინფორმაცია და გირთულდება უცბად რუსულად მოდის სიტყვაზე და ქართულად უნდა გადავთარგმნო, ამიტომ მომიტევით. ეს ახლა უბრალოდ იმათთვის ინფორმაცია, ვინც პირველად არის შემოსული. ხო და აი რა უნდა გითხრათ თქვენ, აქ მართლა თქვენ ელოდებით პოზიტიურ ინფორმაციას, იმიტომ რომ სიყვარული გინდათ, იმიტომ რომ შეხვედრა გინდათ, იმიტომ რომ მართლა გინდათ აი სტაბილური, ნორმალური ურთიერთობა, სადაც არის სიხარული, სადაც არის სიყვარული, სადაც არის გაგება, სადაც არის მართლა კარგი სუფთა ენერგიები. ნუ პრინციპში ეს ნორმალურია, ხო? ახლა რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ შემოვდივართ აქ იმისათვის, რომ ვნახოთ როგორ რანაირად განვითარდება ჩვენი ურთიერთობები, მაგრამ მე ვნახეთ თქვენ ახლა ამ წუთში თქვათ რა სიტუაციაში ხართ, რა სიტუაცია რა, ანუ გინდათ ბოლოს და ბოლოს რომ გადაიწვით, უკვე დაიღალეთ, თქვათ არასტაბილურობით დაიღალეთ, თქვათ ახლა იმაზე რომ აი გაბუტვებზე დაიღალეთ, უკვე იმაზე რომ თქვათ გაუგებრობაზე, უკვე გინდათ უფრო ღია გახსნილი გაკვეთილები, კი ბატონო, უფრო ურთიერთობები, უფრო არ გინდათ რომ აი დაუშვათ ახლა ბავშვური რაღაცა თემები არ გინდათ, გინდათ კარგი ნორმალური ჯანსაღი ურთიერთობა და ან კარგი ინფორმაცია დაუშვათ იმაზე, რომ თქვათ აი ხო იქნება ყველაფერი კარგად, ხო იქნება ყველაფერი სტაბილურად, ხო ბოლოს და ბოლოს ამოვისუნთქებ, ხო? ან თუ დაუშვათ ახლა რამე ახალი თუ ახალ რაღაცას ელოდებით ზოგი, ხო? აი მინდა სიახლე, მინდა ანუ უკვე სული ითხოვს იმას, რომ მართლა ბედნიერება, როდის ვიქნები ბედნიერი რა, მითხარი სამყარო, როდის ვიქნები ბედნიერი, აქ ეგეთი მომენტი არის. ნუ ეხლა ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ მართლა ადამიანს ყოველთვის სითბო უნდა, სიყვარული, ვიღაცას ხათაშორის უნდა წასვლოთ დასასვენებლად თქვენ საყვარელ ადამიანთან ერთად, ან თქვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად შეიძლება ვიღაცას, ნუ თქვათ ეხლა სადაც აკაც თბილა საქართველოში ვარ მე ახლა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ვინც არ ახარ საქართველოში და დასვენება გინდათ, მართლა უკვე გადაიღალეთ და კიდათ რაღაცა ნუ დაისვენოთ სადმე რა. ეგაც არის ზოგი ფიქრობს, შეიძლება დასვენებაზე, როდეს იქნება, როდეს დავისვენებ, როდეს წავა პრობლემები და როდეს მართლა ყველაფერი კარგად იქნება ჩემს ცხოვრებაში. კარგით, მოდით გავაკეთოთ ახლა ჩვენ ესეთი გაშლა, ვკითხოთ ახლა სამყაროს. რას გვიმზადებ, ხო? რა გინდა რომ გვითხრა შენ, რა რჩევებს გვაძლევ იმისათვის, რომ მოდით იცი როგორ ვქნათ ახლა ჩვენ. ვნახოთ რას გვიმზადებს, რადგან ახლა დავიწყე.
რას გვიმზადებს სამყარო, აი პოზიტიურს ხო, ნახოთ, აი 3 გამოვიყოთ, აი რას გვიმზადებს პოზიტიურს, მოდით ავიღოთ ერთი თვის განმავლობაში მაქსიმუმ 3, მეტი არ აიღოთ პერიოდი. ამას ვაკეთებ მე ახლა ხშირად, ხშირად თუ არა, ყოველ შემთხვევაში ხშირად. მაინც. ეს რას გვიმზადებს სამყარო, ამას ჩვენ ვნახავთ და კიდე იცით რა მინდა ვნახო? აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ იმისათვის, так, მეცადა არა. საერთოდ რა რჩევებს გვაძლევს სამყარო ჩვენ? მოდით აი ცხოვრების თემებს, просто უბრალოდ აი რას რჩევას გვაძლევს ჩვენ? მოდით ახლა ამოვიღოთ აი ასე 3 კარტს ამოვიღოთ, 3 კარტს ამოვიღოთ, აი აქ დავდეთ. რა უნდა რო გვითხრას სამყარომ, ხო? საერთოდ ჩვენ რა უნდა რო გვირჩიოს სამყარომ, ხო? აქ რა გვიმზადებს, აქ რა უნდა გვირჩიოს. აი მოდით ახლა აი ასე ავიღებ 3 კარტს აი აქ. ეს რჩევა იქნება სამყაროდან ჩვენთვის, კი? ნახეთ, კი ბატონო, ნახეთ, სიყვარული დაფრინავს, დავდეთ აქ. აი. მიხარია რომ თქვენ იცით რა არის. ძალიან მიხარია რომ აი თქვენთვის მნიშვნელოვანი არის სიყვარული. მაგრამ რა მინდა გითხრათ ჩემო სიხარულებო, საერთოდ უკვე გამოცდილებიდან გეუბნებით. ადრე მეც მეგონა რომ აი ძალიან კარგად შემიძლია ვმართო, ისე გავაკეთებ, ასე გავაკეთებ. კი, როგორ არა. არჩევანის წინ გავართ ყოველდღე ჩვენ, მაგრამ მოდით იცი როგორი არჩევანი გქონდეთ თქვენს უყოლას ყოველდღე? მე დღეს პოზიტიურად შევხედავ ნებისმიერ სიტუაციას თუ ნეგატიურად. იმიტომ რომ მე უკვე არაერთხელ მითქვია თქვენთვის აი ამ გაშლებზე მით უფრო რომ ყოველთვის სამყარო ჩვენ ველაპარაკება უფალი, როგორც კიდათ ისე თქვით, ხო? გვიმზადებს რას? კარგს. ის ცუდიც, რომელიც ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ცუდია, ეს არ არის ცუდი. ის არის, რაც ჩვენ ეხლა გვჭირდება. რისთვის გვჭირდება? იმისთვის, რომ ჩვენი სული გაიზარდოს, იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ, გაიგეთ? აი ამისთვის არის ეს ყველაფერი საჭირო და ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა რა ხდება ჩვენ ცხოვრებაში, უნდა მივიღოთ მადლიერებით. იმიტომ რომ თუ შენ კმაყოფილი ხარ იმით, რაც გაქვს შენ დღეს, შენ სამყარო ღმერთი უფრო მეც მოგცემს, გაიგეთ? თუ შენ ხარ უმადური და ჩივი იმას, რომ აი რატომ არ მემართლებს ცხოვრებაში, რატომ არ ვუყვარვარ მე ღმერთს, რატომ ასე მიკეთებს, ეს იმიტომ გიკეთებს, შენ უყვარ ხარ ღმერთს ყოველთვის, შენ უყვარ ხარ სამყაროს, მაგრამ გიკეთებს იმიტომ, რომ შენ უფრო გაიზარდო, უფრო ამაღლდე, უფრო სული მოვიდა. თქვენ ხართ, აი ეს არის სული, მოვიდა დედამიწაზე. ადამიანის სხეულში, რომელიც სულმა ამოირჩია, თქვა ამ მოსვლისთვის, ხო? და ჩვენ ვალდებულები ვართ ის გავაკეთოთ, რასაც უნდა ჩვენ სულს და ნებისმიერი სიტუაცია არის იმისათვის, რომ ჩვენ გავიზარდოთ, მაგრამ ჩვენ როცა ნეგატიურად ვართ განწყობილები, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვიღებთ გაკვეთილებს და უფრო ვირთულდება სიტუაცია. გაიგეთ, ჩემო სიხარულებო, აი ეს არის მთავარი და ამიტომ თუ თქვენ დაუშვით ვადგებით და ცუდი ამინდა და იტყვით რომ მართლა ღმერთო მადლობა დღევანდელი დღისთვის, მადლობა რომ გავიღვიძე, მადლობა რომ ჩემი ახლობლები კარგად არიან, ბედნიერად არიან, ჯანმრთელად არიან, ხო? არიან ჩემთან, თქვით მადლობა და აი დღე უსურვეთ თქვენ თავს და ყველაფერი კარგად იქნება. თუ თქვენ ცუდ ხასიათზე გაიღვიძეთ და დაიწყებთ უიმე კიდე წვიმა, უიმე კიდე სიცხე, უიმე კიდე ის რაღაცა, ხო? აუ სამსახურში უნდა წავიდე, უიმე ისა და აი მართლაც უად იქნება და სამსახურს რაც ეხება კიდე შემიძლია გითხრათ ეგეთი მომენტი, არ აქვს მნიშვნელობა სად რაზე მუშაობთ თქვენ ხა და რანაირი სირთულეებით არის თქვენი, რთულია თუ რანაირია. მადლობას თქვით მაგისთვისაც. აი არ აქვს მნიშვნელობა რა შემოსავალი გაქვთ, მადლობა თქვით მაგისთვისაც, იმიტომ რომ უფრო მეც მე მოგცემს თქვენ ღმერთს და სამყაროს. მართლა დამიჯერეთ, იმიტომ რომ ესე იგი ეხლა ამ ეტაპზე თქვენ უნდა იყოთ იქ, სადაც ხართ. დგავა დრო და მე თქვენ მიხვდებით, რატომ იყო ეს პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, რისთვის იყო ეს პერიოდი თქვენთვის მოცემული თქვა ამ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა ვიყოთ მადლობლები იმისათვის, რაც გვაქვს დღეს და ხვალ უფრო მეც მოგცემს ჩვენ ღმერთი და აინახავს, რომ შენ რასაც მოგცეს, მადლობელი ხარ. და ბევრი ვილაპარაკი გავაგრძელოთ.
უნდა მეთქვა ალბათ. Так, რას გიმზადებს სამყარო? რას გიმზადებს სამყარო? სამყარო გიმზადებს სიხარულს, სიყვარულს, ვიღაცას დაპატების დღე მოდის, ვიღაცა დაპატეჟებენ რესტორანში, ვიღაცას ძალიან დიდი სიხარული ელოდება, ვიღაცასთან და ქალები ჩამოვა, ან თქვენ წახვალთ დასასვენებლად სადღაც და ქალებთან ერთად, ან სუფრა გექნებათ რაღაცა შეიძლება სახლში მოვლენ ისეთი ხალხი, ვინც თქვენ გიხარიათ, ვინც თქვენ გინდათ. შეიძლება მართლა იუბილეი ვიღაცა ქონდეს, ქორწილი შეიძლება ვიღაცის ქონდეს, შეიძლება აი ძივიშნიკს რო უძახიან, ხო იცით ახლა გოგოები რომ მიდიან სანამ ქორწილამდე საკეიფოთ, ხო თქვათ ახლა ვიღაცა თხოვდება და თქვათ ახლა დაპატიჟებულები ხარ. ან ვიღაცა თქვათ შეიძლება დაამთავრა და მომაღლესი თქვათ ან სკოლა ან რაღაცა ეგეთი ზეიმი შეიძლება იყოს ყოველ შემთხვევაში. გელოდებათ მართლა სასიხარულო ამბავი, რაღაცა ძალიან რაღაცა გაგეხარდებათ, მართლა შემიძლია გითხრათ. ან შეიძლება ვიღაცას წინსვლა ექნება სამსახურში, შეიძლება გქონდეთ ისეთი მომენტი დაუშვოთ დაწინაურება, წინსვლა, რაღაცა შეიძლება მოიგებთ თქვენ ვიღაცა, შეიძლება მოგებაც იყოს რამეში თქვათ, ხო? შეიძლება აქ კიდევაც სრული სასრულებაც თუ რამე ჩაიფიქრეთ თქვენ და დაუშვოთ აგისრულდათ. აი, ეგაც არის აქ. მოდით კიდე ნახოთ, აბა რას გვეთქვის ჩვენ კიდე ტარო. კი ბატონო. აქ შეიძლება ვიღაცას გაგეხარდებათ, ძალიან გაგეხარდებათ, ოჯახში გექნებათ უდიდესი სიხარული. აქ ვიღაცას თქვენ ხო გითხარით, აი ვიღაცა ჩამოვა თქვენთან. აქ შეიძლება იყოს როგორ იცით, აი ბედნიერი დღეები გელის, კაი, ან დღეები, ხო? ადამიანთან, რომელიც გიყვართ და აი რომ თქვენი სიხარული გაუხარდება ბევრ ადამიანს, ეგაც შეიძლება იყოს. ანუ ოჯახში შემოდის, ანუ თქვენ სივრცეში შემოდის ულევი სიხარული, კაიგეთ, ანუ გეუბნებით აქ ახლა ვიღაცა შეიძლება თქვათ ახლა წასული იყო ადამიანი დაუშვოთ თქვენი და დაბრუნდება, ხო? ან თქვენ დაუშვოთ გაიგეთ რომ მთელი ოჯახი ჩვენ მივდივართ ახლა დასასვენებლად, ხო? აი რაღაცა ძალიან ან წინსვლა მოდის თქვენ ცხოვრებაში, ანუ რაღაცა უდიდესი სიხარული, იმიტომ რომ ახლა ისეთი კარტი გამოდის, რომ აი რა ვიცი მე ახლა რა შეიძლება აქ დამატებაც არ არის საჭირო, იმიტომ რომ მართლა რაღაცა ძალიან გაგეხარდებათ. აი იცით როგორ აი ბავშვით რო იფრინავს, გაგეხარდებათ ისე რომ აი ღმერთო რა კარგია. შეიძლება სხვადასხვა ვიღაცა მანქანას შეიძენს აქ. შეიძლება ეგეთი მომენტიც იყოს, რომ აი მანქანას ელოდებოდა და აი მართლა თქვენ ახლა მართლა ან რაღაცას მოგეუბნებთ, მოიგებთ რაღაც მნიშვნელოვანს. ან შეიძლება ან დაუშვოთ მშობლებას მოგცემენ და გახარებული იქნებით და წახვალთ სადღაც იქ, სადაც თქვენ გინდოდეთ და გიხაროდეთ. აი ეგ მომენტიც შეიძლება იყოს აქ. ძალიან კარგი რაღაცა არის აქ. მე გამიხარდა, ძალიან ლამაზია. კიდე? ხო. აი ეს საერთოდ ვინც დააკვირდეთ, ხო? მე რატო არ მიყვარს ვარიანტები? მე ვიცი რომ აქაც გოგოები მყავს, ბევრი ვისაც არ უყვარს ვარიანტები, იმიტომ რომ თითქოს როგორ არის, ყოველ შემთხვევაში აქ ჩვენთან მუშაობს როგორ ერთიდან მეორეში გადადის თითქოს კარტი, ხო ხდებით რა? აქ არის კიდე, აი ნახეთ ახლა მიდასტურებს რომ კი ბატონო, მართალი თქვი, მე ველოდებოდი დიდხანს და ეხლა ეს რასაც ველოდებოდი, რასაც უკვე აი შეიძლება იცით როგორ დაუშვით უკვე აღარც ველოდებოდი მის გამოჩენას სიტყვაზეც, ხო? დაუშვით თქვენი ადამიანის. აღარც ველოდებოდი იმ სიხარულს, რომ თქვა ამას მოვიღებ. აღარც ველოდებოდი იმას, რომ უკვე დავწინაურდები. აღარც ველოდი იმას, რომ ბოლოს და ბოლოს აი შეიძლება პირველად ვაფშე წავედ და ოჯახი წავედნენ სადღაც, გაიგეთ სამოგზაუროდ ან სადღაც დაუშვოთ ახლა თუნდაც სოფელში ერთად წავედნენ დასასვენებლად, ხო შეიძლება და ისე ხდებოდა ხოლმე რომ თქვა ახლა ან ერთი მიდიოდა თქვა ან ცოლი ბავშვებით ან ქმარი ბავშვი, რაღაცა აი აქ ერთად რო წავედნენ, ხო ხდებით? ან რაღაცა ისეთი არც ველოდებოდით, ან მანქანა მოიგეთ, ან მანქანა თქვა გაჩუქას, ან მანქანა იყიდეთ, ან შესაჩუქარი რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი, როსაც თქვენ არ ველოდებოდეთ. ან წინსვლა ისეთი, რომ თქვენ არ ველოდებოდეთ, გაიგეთ? ან დაწინაურება ისეთი, ხო ხდებით? აქ და მართლა ძალიან ესე რა ქვია, არ ველოდებოდეთ, ან შეიძლება მოგიმატეს რაღაცა ხელფასი, ხო? აი ზუსტად მაგას გეუბნები, წინსვლა არის, რასაც არ ველოდებოდეთ. შეიძლება ფიქრობდით, ბრძოლობდით, მაგრამ აქ არის მართლა შეიძლება მომატება, ანუ თქვენ შეიძლება ბევრს მუშაობდით, ან ფიქრობდით რაღაცაზე, ხო თქვათ ახლა, ფიქრობდით დაუშვოთ, რომ აი, ხელფასის სიტყვაზე მომცეს
კარგი ხელფასი სიტყვაზე ხარ მე სპექტაკლები და მე უკვე აღარც ველოდი რომ დავუშვათ ახლა კიდე რამე მომემატება ან ვცდილობდი ვბრძოლობდი და აქ მართლა უფრო მეც მიიღებთ ვიდრე თქვა ფიქრობდი გაიგეთ რა ხდება უფრო მეც იმიტომ რომ 7-იანი მე-9-ში გადადიხართ ეგრევე გაიგეთ მე-9 არკანში ანუ ეგრევე რომ აქ მართლა რაც ჩაფიქრებული გაქვთ იქნება თუ თქვენ მუშაობთ კიდე ესეთი მომენტი რომ თუ თქვენ კლიენტებთან მუშაობთ აქ მართლა შემოვა ძალიან ბევრი კლიენტი რომ თქვენ გაგიხარდებათ გაიგეთ აი მართლა გეუბნებით იმიტომ რომ ვიცი გოგოები ძალიან ბევრი მუშაობენ კლიენტებზე და შეიძლება უკვე ფიქრობდეთ რომ აი უკვე ესეთი პერიოდი რაღაცა ის ეს ну რაღაც რა ვიცი თქვენ ისე და უკვე რა ვიცი იქნება საერთოდ აი რას ველოდო ახლა პრინციპში ახლა არ ვიცი და უცბად რაღაცა ესეთი მომენტი მოხდება და მართლაც უცბად შემოვა გაიგეთ მართლა რომ არ ელოდებოდეთ და მოვა ну რა თქმა უნდა ხა ჩვენი ბიჭი თუ დაუშვათ კიდე ნახეთ არ ელოდებოდეთ თქვენს დაუშვათ ჩუმად იყო დუმილებით სავსე იყო თქვენი პარტნიორი იდუმა ну короче მიხვდეთ ესე იგი არც მოქმედებდა არც არაფერს აკეთებდა უკვე თქვენს ბრაზდებით შეიძლება თქვენ ფიქრობდით რომ მორჩა всё აღარაფერი აღარ იქნება რაღაც ველოდო უკვე ხო აი რას უნდა ველოდო всё დავრჩე მე ჩემთვის მარტო აღარ მყავს ეს ბიჭი ну რა ვქნა ბედს აი ნახეთ ბედი როგორც დატრიალდა ბედი გაძლევს შანსს ბედი გაძლევს დიდ შანსს რომ ანუ რაღაცა ცუდი გზა რთული პერიოდი რაღაცა მიდის იმიტომ რომ თქვენ სწორედ მოიგეცეთ ეთყობა ყველაფერი გააკეთეთ და აქ ისწავლეთ გაკვეთილიც მიიღეთ და სხვათა შორის ამ ბიჭმაც მიიღო გაკვეთილი უფ რა კაია აქ ძალიან დიდი თემები იყო გაურებული იყო თემა და წასვლაც იყო და დაბრუნებაც არის კი ბრუნდება გოგოებო აქ შემიძლია გითხრათ გოგომ ჩართო ძალიან დიდი სიბრძნე გოგომ ჩართო თავისი აი სუფთა სიყვარული და აქ ადამიანი უბრუნდება კი ბატონო იმიტომ რომ ბოდიში იმპერატრიცა ესე იგი ჭკვიანურად გადაწყდა სიტუაცია ამ ხალმა ჭკვიანურად რაღაცა ჩართო როცა საჭირო იყო სიცივე როცა საჭირო იყო სითბო როცა საჭირო იყო სიყვარული ანუ ყველაფერი კი რთული გზა გამოიარა ამ წყვილმა შემიძლია გითხრათ მაგრამ აქ ხალის გამარჯვება სამყარო გაძლევთ თქვენ შანსს იმისათვის რომ ეს სიტუაცია აქ შეიცვალოს ახლა მე ეს გავხსენი 5-იანი ხმალებს მაინტერესებდა რა ხდება აქ მართლა თქვენ ხართ გამარჯვებული მაგრამ სხვა შემთხვევაში კიდე რაც მე ვთქვი კიდევაც ანუ ნებისმიერი სიტუაცია დაუშვათ თქვენ ახლა იყავით თქვა ავად ხართ ხო სიტყვაზე არიან ახლა ესეთი მომენტები და შეიძლება ფიქრობდეთ რომ რა ვქნა რა გავაკეთო აი აქ მართლა გამოდის აქ კარგი ექიმები გამოდიან გეუბნებით უცბად აი გეძლევათ საშუალება თქვა ფიქრობდეთ თქვენთვის იყავით მარტო ფიქრობდეთ რა გავაკეთო როგორ გავაკეთო გამოვალ არ გამოვალ ამ სიტუაციიდან შეიძლება ნერვიულობდეთ ძალიან და შეიძლება ფიქრობდეთ აი როგორ გადაწყდება ეს სიტუაცია რანაირად გადაწყდება იქნება რამე თუ არ იქნება წავა ჩემი თქვა სიტუაცია წინ არ წავა აქ შეიძლება რაღაცას ელოდებოდეთ ინფორმაციას გაიგეთ და აქ შეიძლება კიდე მომენტი როგორი იყოს დაუშვათ თუ ეხება მკურნალობას შეიძლება მართლა აქ იქნება საშუალება მოგეცემათ იმიტომ რომ სირთულეები აქ წავა და გაძლევათ საშუალება რაღაც აი მოულოდნელად სხვათა შორის თქვენ რო არ ელოდებით ვიღაცა დაგეხმარებათ თქვენ მაგ ვიღაცა დაგეხმარებათ უეჭველი ფინანსებითაც დაგეხმარებათ ან დაფინანსება იქნება დაუშვათ აქ შეიძლება ეს მომენტი იყოს აი დაფინანსება სამყარო გაძლევთ თქვენ შანსს იმისათვის რომ თქვენ მართლა ის რაც საჭირო იყოს თქვა დაელაპარაკებით ეგ რა ვიცი იქნება საქმიანი საუბარი იქნება აქ და ეს თქვენი სიტუაცია რომელიც თქვენ ფიქრობდით იქნება არ იქნება მაგრამ იმედი მაინც გქონდა ყველანაირად თქვენ აქ არის მართლა ну გაიმარჯვეთ მოდი ასე ვთქვათ რა წავა ეს თქვენი დარდი უნდა წავიდეს ყველანაირად თქვენი სირთული უნდა წავიდეს აქ არის წინსვლა თქვენ აქ სადღაც თუ აპირებთ წასვლას წახვალთ და ძალიან გაგეხარდებათ სხვათა შორის და ძალიან კმაყოფილი იქნებით გაიგეთ ძალიან კმაყოფილი იქნებით იმიტომ რომ აქ დახმარებას მივჭირეთ თქვენ შეიძლება
იმდენად კი ელოდებით, მაგრამ არც ისე რომ არ იქა და რაღაცა, იმიტომ რომ აი ნახეთ ახლა გაურებული სიტუაცია, რომ აი არ ვიცი იქნება, არ იქნება. უყურებთ ველოდები, როგორ გადაწყდება, აქ ნერვიულობა, გაიგეთ, ძალიან ისეთ მომენტი არის, მაგრამ ყველა ვარიანტში თქვენ ახლა აქ კმაყოფილი დარჩებით ძალიან ფინანსიც გექნებათ, ყველაფერიც გექნებათ, გაიგეთ, ანუ თუ დაუშვი ფინანსური მდგომარეობა იყო ისეთი, რომ ცოტა ისე რა გამოდიხართ ამ მდგომარეობიდანაც და კი, ну, ხა როცა სიმორკა პენტაკლი ხა პრინციპში არ შეიძლება იყოს ეს ადამიანის უფლად წაქცეული, მაგრამ უბრალოდ აი გამემართლებს ჩემ საქმეში, მექნება კიდე შემოსავალი, რას ველოდო, როდის მოვა, აქ ხა ველოდებით თქვენ რაღაცება ნერვიულობთ, გაიგეთ, ნერვიულობთ, რომ აი დრო მიდის და ну არ არის რა, რაღაც ველოდები არ მოდის რა, ნერვიულობა და მოდის, მოვა. თქვენი დარდის წავა ყველანაირად, იმიტომ რომ თქვენ ხართ აქ ისეთი იმპერატრიცა ჯამთი, ну ეს არის ჯამრთელობა, ეს არის აი ნაყოფიერება, ეს არის სიბრძნე, როცა ადამიანის სიბრძნე, ქალი, რომელიც რთავს სიბრძნეს, ხო ხვდებით და ანუ თქვენ ხართ თავი და თავი აქ და შანსი, ანუ ყველაფერი სწორედ გააკეთეთ, მოდით ასე ვთქვა ჩვენ და თქვენ საქმეში და ამიტომ თქვენ გეძლევა ძალიან დიდი შანსი. წინსულის აი, რა კაი კარტა მოდის მერტო ჩემო, ეს აგისრულდეს, მინდა სულ ყველას თქვენ რა აინა ძალიან მინდა რა, მაგარი რაღაც მოდის, მაგარი კარტია. მერტო გვისმინე რა, სამყარო მადლობა შენ. და კიდე ხო, აი ნახეთ მაგ, რაც ჩავიფიქრე, ყველაფერი მოხდება, ანუ აქ სამყარო გვეუბნება, რაც ზემოდან არის ჩაფიქრებული, მაგ, ხო, პირველი არკანი. რაც ზემოდან ჩაიფიქრეს, ქვემოდან უნდა შესრულდეს, გაიგეთ? ანუ სიხარულს რასაც შენ ელოდები, ყველაფერი აგისრულდება, აუცილებლად სამყარო გისმენს, შენ სწორი გზით მიდიხარ, სწორედ აერჩიე შენი გზა და ამიტომ შენ სიხარული გელოდება. გაიგეთ რა ხდება? ანუ არ უნდა ინერვიულო აქ, იმიტომ რომ შენ აქ ადამიანი აკეთებს ყველაფერს ისე როგორც საჭირო, გაიგეთ? და სამყაროც გვეუბნება, რომ ანუ შენ გახდები შენ საქმეში დაუშვოთ პროფესიონალი, შენ თუ სწავლა გინდა, კი ბატონო და შენ ფიქრობ, რომ ჩავაბარე, არ ჩავაბარე, როგორ პასუხი მოვა კარგი პასუხი შენთვის, იმიტომ რომ შენ მთელი შენი ცოდნა ჩადე და ამიტომ პასუხი გექნება 100%-იანი მაგარი რა. არ არის საჭირო აქ შენ ენერგიულო. თუ ფიქრობ სადმე დაუშვათ ახლა, აი ელემენტარული, როგორ ჩაევლის ჩემი დაბადების დღე, როგორ ზეიმში, ან როგორ კორცილის მე ახლა ვამზადები, ყველაფერს ვაკეთებ, ვდებ გულს, სულს, ყველაფერს იქნება ისე როგორც მე მაქვს ჩაფიქრებული, კი ბატონო იქნება. ხო ხვდებით? იმიტომ რომ შენ მართლა ყველანაირად ან პროფესიონალები ყავს მოყვანილი ისეთი ადამიანები, ვისაც იციან თავისი საქმე, ამიტომ არ არის საჭირო შენ ახლა აქ ახლა ენერგიულო დაუშვოთ, ხო? კიდე კი, სირთულეები წავა. ანუ შენი რა ეს გზა რაღაც მაგ არის ახალი ეტაპი შენ ცხოვრებაში, ხო ხვდებით? ახალი ეტაპი, რაღაცა ეტაპი მთავრდება, რაღაცა იცვლება და მართლა ეს აი იცვლება, ხო თქვი, რაღაცა ძნელი რთული ეტაპი, რომელიც იყო, რასაც შენ ნერვიულობ და ფიქრობდი, ვარაუდობდი რა იქნება, როგორ იქნება, გადაიჭრება. აი აქ შეიძლება თუ დაუშვათ, თქვენ ფიქრობდით, რომ არ ვიცი დაუშვათ ოპერაცია როგორ იქნება, სიტყვაზე ოპერაციას აკეთეთ, ხო? ხართ უკიდურეს მდგომარეობაში და ფიქრობთ, როგორ რა იქნება, ხო? ვარაუდობთ, აი რაღაც არჩევანის წინ გახართ, შეიძლება ფიქრობთ, რომ აი თქვათ, რა ავადმყოფო ავარჩიო, რა ექიმი ავარჩიო, ან რა გზა ავარჩიო, თქვათ, ну თუ დაუშვათ ავადმყოფობას არ ეხება და რაღაცა გზას აი ერჩევთ სწორ გზას, თქვენ დაგეხმარება და რაღაცა ინფორმაცია მოვა ისეთი, რომელიც მართლა დაგეხმარება, გამარჯვებული დარჩებით აქ. გზა, ნებისმიერი სიტუაცია, ხო გეუბნებით, თუ თქვენ აი რაზეც თქვენ გქონდათ ეჭვი და იმახსოვრე, ეს ყველაფერი გადაწყდება კარგად. გაიგეთ? რო ჩვენ ახლა ყველა თავის იმას გაივლის ეტაპებს, ხო? მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ის რაც ჩაიფიქრეთ, ის გაივლის კარგად, იმიტომ რომ თქვენ აქ ჭკვიანურად აკეთებთ ყველაფერს, გაიგეთ? ეს არის მთავარი. აქ ადამიანი ჭკვიანურად აკეთებს ყველაფერს და ჭკვიანურად მიყავს ეს თავისი, ანუ ეს გზა, რომელიც რაც ჩაიფიქრეთ, სამყაროც გეუბნებათ, რომ მე მესმის, შენ რა თუ მთხოვე, თუ რამე თქვი, თუ რაღაცა თქვათ, ახლა ფიქრობდი გულში, შენ მიდიხარ ჭკვიანურად. ამიტომ ყველაფერი ხუთიანზე შეგისრულდება, შენი დარდი წავა.
არის ნერვიულობა, აქ ძალიან ნერვიულობ თქვენ რაღაცაზე. ანუ თქვენი ნერვიულობა გადაიქცევა უდიდის სიხარულში. გაიგეთ, უდიდის სიხარულში. თქვენი ნერვიულობა, კი, აი ნახეთ რა როგორ მიყვარს ეს არკანი. შეიცვლება. მე-13. როგორც იყო, ისე არ იქნება უკვე თქვენი დარდი წავა. აჰა, თქვენი დარდი წავა, ყველაფერი კარგად იქნება. ოჩახ, კაი გოგოები და ბიჭები ვართ. აი, სწორი არჩევანი, ხო ხედავთ რას გითხარი? სწორი არჩევანი გააკეთეთ თქვენ და ამიტომაც მიდიხართ აი ვიღაცა ვისაც გოგოება წასვლას აპირებთ, თქვენ წახვალთ. სადღაც მიდიხართ, რა ვიცი, მე არ აქვს მნიშვნელობა, სად მიდიხართ, რა ვიცი, მაღაზიაში. ფიქრობდი, წავედი, ვიყიდო მე ხა რამე ისეთი რაღაცა ჩაიფიქრე და ვაი ფული მეყოფა, გეყოფა. ეს არის უკვე უბრალო ვიღაცა მეკითხება, უბრალო რაღაცას დაუშვოთ ახლა. რომ მინდა რაღაცა პატარა რაღაცა. აი აიფონი მინდა მე-13 ვიყიდე კი. კაი, ეს ხუმრობა, მაგრამ მართალს გეუბნეთ, კი არ ხუმრობა ისე. так, და რჩევა ხო უკვე სამყაროს. ანუ ნახეთ ახლა რა ხდება. ანუ რასაც მე-15 ხო? მე-15 არკანს, ნუ უყურებთ თქვენ ცუდად ხო? იმიტომ რომ მე-15 არკანი არ არის ესეთი არკანი, რომელიც გვეუბნება ჩვენ დაუშვოთ ახლა ეს არის სიცოცხლე საერთოდ. ეს არის მიწიერი, მიწაზე რაც ხდება, დედამიწაზე რაც ხდება, აი მიწიერი ცხოვრება, 3D, ხო ხდებით? კი, ახლა ცოტა ისე, ანუ შენი სურვილი, რომელიც შენ ძალიან გინდა, ხო? შენ ბევრი იმუშავე, ძალიან გინდოდა, ნერვიულობდი, არ იცოდი შენ როგორ იქნება, ხო? ეს შენი გზა რანაირად, მაგრამ ცდილობდი, ძალიან ბევრს ამუშაობდი შეიძლება, ხო? ძალიან აი ეს ბევრს მართლა ბევრს რამეს დებდი შენ ამ სიტუაციაში, რა სიტუაციაც არ უნდა იყოს, დამოკიდებულიც იყავი, ნერვიულობდი, ძალიან გეშინოდა, აქ შეიძლება გეშინოდათ ამ სიყვარულის დაკარგვის, ან რაღაც, ან რა ვიცი, ამ მდგომარეობა გქონდა თქვენ ახლა ყველას თავისი, თქვენ იმდენად ძლიერი ხართ, რომ ყველანაირად ყველაფერიც კარგად იქნება. გაიგეთ? ჩვენ გაძლიერთ თქვენ ძალას, მოერიოთ თუნდაც ახლა, კი, აი ნახე, მოერიოთ მე მიხმართ. მოერიოთ თქვენ მზე ხო დაინახეთ გამოვიდა თავიდან თქვენზე, ხო? ანუ რაც შენ ჩაიფიქრე, ეს მოვა. ეს ყველაფერი შესრულდება. იმიტომ რომ შენ მოერევე ეშმაკს, ასე ვთქვათ, რაღაცა ცდულებას, ცუდ რაღაცა ფიქრს, ეჭვიანობას თუნდაც, ხო? დაუშვათ ახლა, ნუ თუ რამე უარყოფითი აქვს ეშმაკს, ხო იცით ახლა ეს არის აი დაუშვათ ცუდი ჩვევა გქონდათ, ან ცუდად მიჯაჭვულება გქონდათ, ან დაუშვათ ახლა დამოკიდებულება გქონდათ რამეზე, ან ეჭვიანობა გქონდათ, ან კამათი გქონდათ, ან რა ვიცი მე უსიამოვნება რაღაცა, ყველაფერი ეს წავა, იმიტომ რომ თქვენ მზად ხართ მიიღოთ, თქვენ მზე ამ არკანში ხართ თქვენ, ეს არის თქვენი სიგნიფიკაცია. ამიტომ ყველანაირად ამ შემთხვევაში ეს მოგეხმარება თქვენ მე-15 არკანი, მოგეხმარება თქვენ, იმიტომ რომ გზას გაჩვენებს თქვენ, რაზეც თქვენ ნერვიულობთ და ფიქრობთ ჩემ სიყვარულს რა ელოდება, იქნება, არ იქნება, როგორ იქნება, ხო? აქ გეუბნებათ, ნუ საქმეს არ აქვს მნიშვნელობა, ახლა ნუ სიყვარს თუ რომ ემოციები აქ, ემოციები მოდის, აქ სიხარული მოდის ოჯახში. სხვათა შორის მე-15 არკანი არის კიდე ნიშნავს ჯანმრთელობას. ეს იცოდეთ თქვენ რომ გამოჯამრთელობას და აქ ადამიანი გამოდის მდგომარეობიდან. აქ ახლა ანუ თქვენ შეიძლება ფიქრობდეთ რომ რაღაცა ისეთი ისა მე-15 არკანი საერთოდ კიდე ნიშნავს რას? უნდა ვთქვა რა ვიცი, უნდა ვთქვა კიბოს დაავადებასაც აჩვენებს ხოლმე. ახლა ჯანმრთელობას არ ვშლი ძირითადად ახლა, მაგრამ მაინც ვიცი რა თქმა უნდა ახლა. უბრალოდ ჩემი პრინციპები მაქვს, მაგრამ გამოსვლა, აქ რაღაცა დიაგნოზი ისეთი იქნება, რომ გამოსვლა იქნება, მდგომარეობა, კი, აი გამოსვლა, ხო, თქვენ შეიცვლება სიტუაცია და ღმერთი თქვენსკენ არის, ღმერთი აღდგებით, ეს გამოჯამრთელობა 100%-იანი არის მე-20 არკანი. და მალე გამოჯამრთელობა, მალე გამოჯამრთელობა და მალე სიხარული. კი ბატონო. თქვენ აი ხო გეუბნებით და არ ელოდებოდ შეიძლება თქვენი თქვა ან ხმარი მოგეხმარებათ, ან დაგიდგებათ გვერდში, ან თქვენი პარტნიორი დაგიდგებათ გვერდში და მართლა რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება, კი ბატონო. კი.
სურვილის ასრულება არის აუცილებლად სურვილის ასრულება და აქაც თქვენ ახლა ბევრი რაღაცა გააკეთეთ იმისთვის, რომ სტაბილური ურთიერთობა გქონდეთ. გაიგეთ ურთიერთობას თუ ეხება, ანუ თქვენ ჩადეთ ძალიან ბევრი ძალა. აქ მართლაც გამოდიხარ თქვენ თითქოს აი თუ სიტუაცია გაურკვეველი იყო, თუ რაღაცა ისეთი აი გაუგება არის, საწავიდი, სად მივყავარ ამ სიყვარულს, სად რა გავაკეთო, მიყავხართ მართლა, ну ეს პერიოდი, რასაც ჩვენ ვამბობთ, სამყარო გვაძლევს ჩვენ იმას, რომ მართლა მესმის თქვენთან არის, აქ სულ მაღალი არკანებით გველაპარაკება და მართლა აქ არის აი თქვენი ძალით თქვენ თითქოს აი ფანჯარას მომავალში აღებთ, თქვენ თვითონ გაიგეთ. თქვენ თვითონ გადიხართ აი სულ ახალ გზაში, კი ბატონო, კი ბატონო. კი, ანუ თუ იყო რაღაცა სიტუაცია, როცა თქვენ ვერ ხვდებოდეთ, აი თქვენ თითქოს აი თქვენს მეობასაც პოულობთ, ანუ ჯანმრთელობასაც პოულობთ, აი აქ ნახეთ, ანუ საქმე წინსვას ყველაფერს, ანუ თუ ფიქრობდით, რომ დაუშვათ მარტო, ну, როგორ გითხრათ, აქ მდგომარეობა ყველანაირად, კი, ყველანაირად ეს მდგომარეობა მიდის წინსვლა. Всё, წინსვლა და სიყვარული. იმიტომ რომ აქ ხარი არის ძალიან მაგარი და სიმშვიდე. კიდე გამოჯანმრთელობა გოგოები, არ ვიცი, ვინც ხართ, ეხლა დავუშვათ, ავად, ნახეთ, ჯანმრთელობის კარტი არის პირველი. ვარსკვლავი ყოველთვის ჯანმრთელობაზე მაგაზე დაჟე მაგაშლა, მე გვია მაგას ვარსკვლავი, მაგ კარტზე ვაკეთებ, მე ეს კარმეული გაშლა, მაგას ვასწავლე მე ჩემ კურსზე გოგოებს, როგორ ხდება, მაგრად ხსნის ფსიქოსომატიკაზე, მდგომარე, აი ძალიან მაგარი გაშლა. და თვით ეშმაკეს გეუბნებით ნიშნავს ჯანმრთელობას, ჯანმრთელობას არის ერთ-ერთი მაგის და რა თქმა უნდა, ახლა მე-14 არკანი განიკურნებას ნიშნავს, განიკურნებას. ყველა ვარიანტში მოდის სიმშვიდე და ჰარმონია და ადამიანი იკურნება სულიერადაც და ფიზიკურადაც, ხო ხვდებით? სულ აი ბედი. კი ბატონო, ყველაფერი აი მშვიდობა, სამყარო მითხრა, კი, მიდესტურებს სამყარო, რომ ყველაფერი თქვი შენ სწორედ. კაი გოგო ხარო, ასე მითხრას, კაი გოგოებო. всё, მე კი გაკოცეთ ბევრი. აი კიდე ჯანმრთელობა და კიდევაც დიდი ხანი იქნება, даже კარგად რას მეუბნება, აი ეს კარგი სიტუაცია, რომელიცაც მე მოგიყევეთ, იქნება დიდხანს. ეს არ არის მოკლე, даже იმაზე მეტად, ну, უფრო მეტხანს, ვიდრე თქვენ ჩაიფიქრეთ, ხო ხვდებით? всё, ჩემო ლამაზებო, ჩემო სიხარულებო, გაკოცეთ ბევრი ბედნიერებას, წინსვლას, ჯანმრთელობას, ყველაფერს საუკეთესო, აი თუ რამე ხდება, აი სამყარო მოგცეს თქვენ. იმიტომ რომ კარგი გოგოები და ბიჭები ხართ, ჩემთან ცუდები არ მოდიან.